брат. ჩვენი სპონსორები გახდნენ. ესეთი ამბებია რა. დილიდან დავიწყეთ ფრენჩეს ზრუნვა და წავედით დილაუთენია რაკერასთან Subaru მოტორში და უნდა დაგვენასტროიკებია, იმიტომ რომ ახალ კოლექტორზე არ დაგვენასტროიკებია. ოდნავი ჩასწორების შემდეგ სამწუხაროდ ბაბინები დაიბრიდა რა. ეხლა ვიყავი წამოსული, აი ბაბინები ვიხიდე. შევიძინე ეხლა ბაბინები, ეხლა მივალ ცოტას მივაწესრიგებ იქაურობას, იმიტომ რომ თურმე დაჭუჭყიან და ზეთი გაზდიოდა და დაჭუჭყიან და ეხლა მივდივარ ზოგადად უნდა მოვაწესრიგო ძრავის ხუთი, რომელიც ეთით დაჭუჭყით არის სავსე და თურმე წყლით აც და მაგიტომაც დაიბრიდა ჩვენი ბაბინები. შევცვლი ეხლა ბაბინებს და თუ მოვასწარით დღეს დავანასტროიკდებით, თუ არ მოვასწარით და სამწუხაროდ ვერ დავანასტროიკდებით. რაც შეეხება 36-ს, 36-ზე დაგვემართა ესეთი რაღაც სამი მანქანა მივდიოდით წყვილში და შაკოს მე მივედე დავეჯახესავით და შაკო დატრიალდა, მეც დავასეიფე ესე რომ თქვა და მეც დავტრიალდი და მესამე მანქანა უცებ აღმოჩნდა ჩემში. გამოკითხვა აქედან ძმაო. რადიატორი ძალიან ისეთი დეფორმირებული იყო, გაასხა წყალმა, ორი წელი მთელი ამბები, ნუ მოკლედ მთლიანი წინა წყვილი დაიფშნა. ფარიან, შეტოკიან, ეკრანიან, ყველაფრიან. მოკლედ ეკრანი უკვე შევიძინეთ, ფარებიც შევიძინეთ, შეტოკი არა გვაქვს. ჭირდება რადიატორი. 46 ახლა განახით. ეხლა მიდივართ ბაჩუსთან, მე და შოთი. მოკლედ ნაბორი უნდა გამოვართვათ და 46-ზე შევცვალოთ სვეჩები და ბაბინები, რომ პერებოი გასწორდეს და რაკერას შევეხმიანებით, რომ დავანასტროიკოთ ჩვენი გრინჩი. რადოშია ჩვენი სვეჩები და შოთა მეიკერა არ იქნება მოკლედ პერებოი რა. სვეჩებსაც გავაპიმპილებთ. ეს მდგომარეობაშია ჩვენი ბაბინები, გაგლეჯილი, გამოგლეჯილი, ესეთ ახალი ბაბინები. Getting longer, mate, this world is bound to burn like the bomb that I just ripped. We're having trouble finding purpose. What's the point in evolution if our people don't convert? Roll the jump. ავფარეთ, უბრალოდ ძალიან გვიანია უკვე და ძალიან დიდი ხმა აქ მეზობლებს ვერ შევაწუხებთ და არ დავქოქეთ. ნუ დავქოქეთ, მაგრამ ვერ გავათ. ჯერ არ ვიცით რა ხდება, როგორ არის. რა ხდება? მე რო დავბერდებიო იძახის 40 წლის ბაჩა. რა? Z4? Z4 F1-ის ხვირზე 3 და 0 twin turbo. What's up, boys? What's up, boys? მე სივიკით არ ამოვიდა. არა, დავიწყო ლაპარაკი და ესე უცებ მოვიფიქრეთ, რატო კვდებიან კაცები ადრე. ეხლა არის 3:30 და მივდივართ სამურავები ერთო განათება შეხედე ბიჭო. ანა აწევიდე. იქეთ მიეყარ, ბაცა. მიეყარე რა. მივდივართ რა, ეს დაგარი. ბიჭო, სკივი დაუჭირე. მოკლედ ბიჭები იქ არიან და დღეს ნახოთ რა იქნება. თოვლი არის მოვიდა, კაი თოვლი მოვიდა. ვიღებ ბაჩა ვიღებ. ერთი კაცი რო სასირალოდ მიდის ბრატ, შვიდ მე არ ბრაიცრიალოს. აი ოდოლია მაროვსკაია. კაია ოდოლია მაროვსკაია. სენტიმენტუ დადაბანია. ესეთი ამბავია ჯერო აი. მოკლედ კარგი ამბავია, მოკლედ ბევრი ხალხია იქ ასული. ჩვენ რა თქმა უნდა მივდივართ ზამთრის საბურავებით. ან კარგი ზამთრის საბურავებით მინდა აღვნიშნო, უცებ გადმივაც მოვაცვით და მოკლედ ეხლა მივდივართ სპარჭამიაში. ძალიან გაყინული მაქვს, აი არჩიც მოვიდა. მომიტანა განათება. მომიტანე არჩი? განათება.
გიყავს სონიკი. ეგე როგორ ათოლს ჩემო სიხარულო რო არ მიშვებდი გომბორზე. ამოვედით უღრან ტყეში და აი გადაყინული არის აქაურობა. აი ძალიან სრიალი ჩვენი. და ბიჭებს გვეავახციეს და ეოდებით რა. არაფერი კრილოა, პროსტა მოტეხილი, всё. იყიდეში, წავე. და ჩვენთან ერთად მოდის კიდე გათხრა და ბაჩანა და ფოტოს შემოგვიერთდება ოღონდ. უგაფოდუა. მოკლედ მივდივართ სხვარი ჭამიაში. ამ ვიდეოში ნახავთ ალბათ ტრაკი რო წავარდით და ცხვირით დაიქნია. თითარა ყოფილა გაღუნული და ეხა მივხვდით, მაგრამ მაინც მივდივართ, იმიტომ რომ არა უშავს. აი ბატონო, წავედით სხვარი ჭამიდან ჩაგებთ. ბიჭებს ველოდებით და ესეთ მდგომარეობაშია ჯერჯერობით ჩვენი 26. ნახოთ როგორც ჩამოვიტან თქვენც. მე მგონი რომ იგივენაირად ჩამოვიტან. მაგრამ მინდა რომ იგივენაირად ჩამოვიტან. ხო, დათუნა გადმოუშვი რომ იმით წამოვა მესამე მანქანა. არ გეცოდება ამით რომ მოდი ხარ? ჰა? ბიჭო. მაგრამ რო გადავდივარ ამ მეგობრებზე რაღაცა დენს კარგავს მოჭველი ითიშები. მოკლედ ეს მივიდეთ განათებაში. ამბები ესეთია, გაზის პედალი ანუ ის ტროსი მოწყდა და ეხა ბიჭები ცდილობენ რომ გააკეთონ. თან ხრება. ბიჭო, მეტი განათება არ გააკეთეს? ის მეტი რამა. ხო და წინა ჩართება. კოდუ რაღაც დისკები დააყენა. და კოდუ გაგვინათებს გზას. აი ბერზეც იქნება. კოდუ გასაწვენდია. მოკლედ პატროლი ყავს, ურამეა რომ ამოგვათრიონ. ნაბარტენელა. ლოკინი? დრონ გას. აუ, არ დავიწვათ ამის დედა. აი. მეგობრებო, მოგვივიდა პატარა შეხლა BMW-სთანა და თენგიზ ხე გააქო დარგულიო, კითხა რატომ შაკობ ბაჩანას და ეს უნდა გადასვლა, მაგრამ ვერ გადავიდნენ ბორონი, ივაშკაცა, სონიკმა და მოკლედ სონიკს რა შეეხება ეხლა? სონიკზე ან ბაგრა დამესარა, ამის გადასვლა თორში და ავატრიო და აი რაღაცი დავასწრებდი. აიდე და მოვიდი ჩამოვიდა განა. ნელა ბიჭო, რა შეგიძლებ? აპი მოუწვა. არაფერი არ დაზიანდა და ისე ამაზე პროექტი. არები დავიდეს, არები გავქოს და ორისთვის ვითხოვით ვიყიდით. არა თუ ძალიან გინდათ გაშვი. რატომ მოხდა ეს ყველაფერი და გუში რომ ვიყავთ ამოსულები, ამ მანქანას იყო ხელის მუხრუჩის
ტრუკები იყო გაყვანილი, მილები იყო გაყვანილი ძალიან გრძელები, რომელიც ედებოდა ქვევით რა, ანუ ასფალტზე ეხებოდა, ნუ ამოვწიეთ და დღეს რატომღაც დაგვავიწყდა ამ ტრუკების ამოწევა კიდე და კარგად დამაგრება დაგვავიწყდა, ნუ ვისტრიალეთ ძალიან კარგად, კადრებსაც ნახავთ მეგობრებო, ამიტომ გაცრცა ჰიდრაულიკური მუხრუჭის, ანუ ხელის მუხრუჭის ტრუბკა და გიდრო აღარ დაუჭირა შაკოს საკმაოდ მაგარი კუთხით და კარგად დადიოდა, მაგრამ მოიწონა ჩვენი სონიკი, საბურავად საკმაოდ კარგი გვიყენია, ძალიან კარგი მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ყველანაირად ეჭიდება ყინულზეც და თოვლის საფარზეც, გუშინაც გავტესტეთ და დღესაც გავტესტეთ. მოკლედ ეს მანქანა ახლა მიემართება ჩვენი გერაჟისკენ და მოემზადება უკვე 22-ისთვის, 22-ში მეგობრებო არის ლილოში შეჯიბრი. Drift of King-ია თუ King of Drift? King of Drift და მაგაზე იკაკო ტვინი არ მოხდა ეხა. Drift King-ი, ის გვაქვს Drift King-ის. ხვალ მოვალამაზებთ, ყველაფერს გავმართავთ. ელექტრობაში გვაქვს პრობლემა, იმიტომ რომ ვიდეოში ნახავთ რამოდენიმე მოსახვეში მანქანა ქრება, არ ვიცით რატო. ალბათ სადღაც პლუს კარგავს და რაც შეეხება 22-ში ყველას გეპატიჟებით, მედმოხსელებს რა თქმა უნდა და არამედმოხსელებს 15000 კაცამდე გვაკლია სადღაც 50 კაცი და უკვე მე რამდენი ჯერ ვიმეორებ, უკვე მომბეზდა სიმართლე გითხრათ. ის გაადრე, ის. 20000 რო ავალთ რა? 20000-ზე თუ ავალთ, ბაჩანა ხდება Mazda-ს და Z3-ს სალტოთი, ანუ ეს დავაყენებთ და სალტოთი გადაახტება რა. ეს 20000-ზე მოკლედ. ღის გმირი, როგორ მოგეწონა ჩვენი მანქანა? ჰა? როგორ ასეუნებოდ თენგის ხე გაქვს დარგული? გავივიძეთ, როგორც იქნა Mazda-ს და Green-ს ეხა თოვლის და გავანთავისუფლებთ თოვლის პლეობიდან, ერთ გუშინ ჩამოვედით, გავიყინეთ, მაგრამ გავერთეთ ძალიან რა. ეხა ბაჩანას ველოდები უნდა მოვიდეთ და Z-ზე დავაყენოთ კაპოტი. ყაზბეგში გონია იმასთან. მანქანები გადათოვლილია და გარაჟში მიდივართ თუ ელევაზე? გარაჟი. მოვედით გარაჟში შინა, ამბებია, ჰა? ეს ვის უნდა ჩაეწოს ახალი, სულ ახალი. გეჟუაი გვიქ ეს გამოყურება ეს და ამის გამო ცulis და აყენებს სულ ახალს, იმიტომ რომ მანქანაზე გრამი შპატლის ნასახი არ არის, ხო? ჭაობთ ხა დავაყენოთ Z-ზე ახალ კაპოტს. აი მე რომ ხედავთ. ვერა, ადრე რა. აბა ეგრე შავი და ბაგაჟნიკიანი ის. აბა ეგრე შეავუნე, აი ეგრე. გუშინ Nissan პატროლი იყო. ეს წინა გიტარა არის ესეთი. ჩვენ სტატუსში არის დაუნული. არა, ჩემი ყველაფერი მთელია. წინა მხარე რაც თავი. მოკლედ დღეიდან ვიწყებთ თოვლის დავანებეთ თავი. დღეიდან ვიწყებთ ამ მანქანის დაშლას. ცხეთაში ყველასთვის ნასონები. CMG უკვე ჩვენი სპონსორები. CMG-ში დამზადდა ამის body kit-ი, ხლიანი. CMG-ზე გადადით და დაულაიქეთ გვერდი. მოკლედ გვექნება ორი წინა ფრთა, კაპოტი არის როგორ არჩი. ამშოვა. წინა ბამპერი მოხლიანად და ტრაკი მოიჭრება და დაყენდება პლასმასის ტრაკი, იმიტომ რომ ამ ტრაკის გამო აღარაფერი არ გამაქვს. შო ჩავკრეთ. Let's go. სამზე. აუ იკაკო ეხავაზე. ო რაღაცა 30. ზეთი დაგათვალიერებინით. ბიჭო, არ დაგავიწყე სახის გამოწყება. აი ესე არის ჯერჯერობით ჩვენი ზეტიკო Honda Fit-ი. ყველაფერი არასწორად აქვს რა. ხო? თუ ყველაფერი სწორად აქვს. ყველაფერი თავის ადგილზე, მანქანაში ზედმეტი არავინ არ არის. სათუ არა SOCAR-ზე, ხო? ჩვენი მანქანა მოიხმარეს SOCAR-ს. და ესე ძელიოა. ბაჩან გაიღიმეს. ძალიან კაი ძრავი აქვს. ძალიან. ლეთ დავაყენეთ კაპოტი. ლამაზმანი გახდა. კიდევ უფრო ლამაზმანი. ეხა მივდივართ Best Deal, ჩვენი სპონსორები გახდნენ და უნდა შევიძინოთ რაღაცა პატარა წვიმანები 36-ისთვის, რომ 22-ისთვის მზად იყოს. და ბაჩამ უნდა იყიდოს, ბაჩანამ რა უნდა იყიდო? გოფრა, ელექტროგაგრილება. არა, ბაჩანამ აგროა ფული. საწაულო. მეთქი Mercedes-ებში შედის პირდაპირ არის სექტორები. ეს არის პირველი რიგი, ჩვენ ვინდა მეორე რიგი. არის ხიდაც რაღაც პატარა ხალხუშკები. და ესაა, ხო? მე მგონი წავა რა ვიცი.
მოკლედ ეხლა ვიმყოფებით მეგობრებო best deal-ში. არის ეს მაღაზიაში 65 ნომერში. ჩვენ დავმეგობრდით მიდმაქსტიმი და best deal-ი. აქ არის აი ყველაფერი საერთოდ F30, F10, M4, აი ყველანაირი დაქტეილები. რუზის დაქტეილიც კი არის. ესეთი მაღაზია. კიდე რა თავარია? სპოილერები, ესეთი ბრელოკები. სპეისერები. ყველანაირი სპეისერი გაქვს, ხო? და აი ისევ სიცივე ჩვენ მივემართებით რა თქმა უნდა სად თუ არა გირაჯი. ბაჩანა გახარებულია და ვისაც რამე დაგჭირდება, პროგზადით ელიაოზე მესამე სექტორი 64-65 მაღაზია. აი ეს მეგობრებო, ამით გემშვიდობებით. დავიწყეთ უკვე მანქანის რესტავრაცია, თოვლის შემდეგ. ბატონი შაკო უტორმუზოთ დრიფტში დაღმართში, რავი, ეგეთი არავის არ უნახია მე მგონი. და ნახავთ ჩვენთან ვიდეოებში თქვენ კი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, გადაძიარება და იქნება დაწიეს. ტელეფონი დავკარგე და ავდივარ. ის მოდი. ეხლა ჩამოვედი და ისევ ავდივართ. არა გზაში შევამშვიდოთ რომ პაკრეში გავაკეთე დაშვებული საბურავი. ნახე რა გამისი მიმივეცი. აუ ამის შტოკი მაქვს ემის ჰე. ცოტა შელახულია, მაგრამ ბასა სიამოვნოა სად გამოგიაროთ? გამომიაროთ კი არა წამოიხა ზემოთ ამიყვანე ტელეფონი. უკიდე. საკაბელო სად არის უკიდე? მაშინ. შეიძლება. ის გაჩერეთ კრიტაშერეთ რა. მოიცა. მანქანა.